აი ესეთი უცნაურია სასწაულის ეკონომიკური ისტორიული. დღეს აქვს დღეს არის ახალი ამბები ჟურნალისტებთან ჩახუტების დღე და ჩვენ ვისარგებლეთ ამ დღით და აკირვე ხუტები ჩვენს მარიკას. ახლა რა თქმა უნდა კურიერის უკვე სერიოზულ საინფორმაციო ნაწილზე თავად ისაუბრებთ ჩვენ დაგტოვებთ. და ისევ დილას შევხვდებით ეს მარიკა ბაში. მადლობა მეგობრებო. Dilam mșidobis a Sakartvelo dges 4 aprilie auqurebt kurierz 9 saatze. Mikhail Saakashvilis janmrtelobis mdgomareobis shesakheb sakhalkho da amtsoltan arsebuli konsiliumis daskna tsnobili dges unda gaxdes. Konsiliumis ert-erti tsevris tsinastari shefasebit Saakashvili uakhvoldeba kritikul zvars da misi janmrtelobis mdgomareoba dinamikashi uaresteba gauaresebis ert-ert mizezat ke mat mier dasmul diagnoz posttramvul ashilobas asakhelebs sadats adgili aks Saakashvilis garemostan sheuguoeblobas. Dascunis გასაჯაროვებამდე Mihail Saakashvilis ჯანმრთელობის მდგომარეობაზე კომენტარები კეთდება პოლიტიკოსების მხრიდან მმართველი გუნდის განცხადებით დასკვნაში უნდა იყოს ასახული დიაგნოზი და უნდა მოხდეს ასევე თვითდაზიანებების შეფასებაც ქართულოცნებაში ამბობენ რომ ჯავრდებული პრეზიდენტის თვითდაზიანების მიზანი დრამატული სცენარის განვითარების მცდელობა განსხვავებული პოზიცია აქვს Saakashvilis თანაგუნდელებს მათი განმარტებით მდგომარეობა მძიმეა და დასკვნაში ასახული იქნება ექსპრეზიდენტის ჯანმრთელობის რეალური მდგომარეობა. Ვიცით რომ ძიმე მდგომარეობა, მაგრამ მისი შენარჩუნებაც კი ძალიან დიდი კითხვის ქვეშ დგას ამ მოცემულობაში და ამ პირობებში. ეხლა თვითონ კლინიკას ვივამედი არ უარყოფს იმას, რომ სამწუხაროდ მათ კლინიკაში ვერ ხერხდება იმ სერვისების შეთავაზება, რომელსაც საჭიროებს ქვეყნის მესამე პრეზიდენტი. ამიტომ მე ველოდები პირადად დასკვნაში იმ რეალობის ასახვას, რაზეც საუბრობენ უკვე პრინციპში ექიმები, რომ სასწრაფოა მისი გადაყვანა. საკუთარი თავის ზიანის მოწმობა ერთი მიზეზი დაიხსნება, ეს არის რომ შეიქმნას დრამატული, ასე ვთქვათ, სცენა, ნებისმიერი დასკვნა, ნებისმიერი ანგარიში, რომელსაც გამოაქვეყნებენ ექიმები. Მნიშვნელოვანია, რომ პასუხისმგებლის არა პოლიტიკურ საკითხებს და სამართლებრივ საკითხებზე იყოს. არამედ მნიშვნელოვანია, რომ ასახული იყოს დიაგნოზი ერთი, დიაგნოზის გამომწვევი მიზეზი, მათ შორის იგივე თვითდაზიანების შეფასება უნდა მოხდეს და ასე შემდეგ. Და მესამე, რაც ყველაზე მეტად მნიშვნელოვანია, ალბათ ეს არის, რომ მათ მიერ რეკომენდირებული მკურნალობა რაში შეიძლება გამოიხატოს. Dres parlamentis ori komitetis tavumjdomareebs airchven ganitlebis komitetis tavumjdomaret Givi Mikhanadze kholo safinanso sabiudjeto komitetis tavumjdomaret Paata Kvizhinadze arian zardgenilebi dgevondeli sxdoma politikuri ganatskhadebebit gaixsneba ris shemdegat 60-amde sakitxi ganixileba mat choris sisqlis samartlis saproceso kodekshi tsvlilebebi saprokuroro da sagamodzebo funktsiebis gadanatsilebis shesakhebrats evro rekomendatsiidan ert-ertia. Parlamentul din Asia a sărcinat canalul de comitet de stăvș dumare. Dar am adus niște cineva. Kivi Mikhanadze, român, să cam dica da, fracții stăvș dumare. Anu ce mi primul în mod glis. Tânăm de obas, xolo. Să fii nasos, să bujete comitet de stăvș dumare. Bătun păta cu jinadze. În sucrit im axal deputate. Să se dau arcuat. Am știut cuvașii. Romlebit, scuiz magurat casul deputate. Magurat ce mod ian am mișim de cât în sucrit. Samut samde. Să gătesc mai chiar și gânsa cu trebuie. Nici nu am de așa nici nu ia. Să cartul scuiz cu samartis. Să procese codexi. Sulebebi. Să procuror da. Să gămodiul funcției. Gata națiile bici. Să cebrat. Euro recomandăție bici. Erte tip. Unchi și mădgenul națiilea. Საქართველოს პრეზიდენტის ოფიციალური ვიზიტი ლიეტუვაში დასრულდა. სალომე ზურაბიშვილი ლიეტუვის პირველ ლედისთან ერთად ვილნიუსში მდებარე უკრაინულ ცენტრს ეწვია, სადაც ომის დროს იძულებით გადაადგილებული პირები ცხოვრობენ. მანამდე პრეზიდენტმა შეხვედრა გამართა ლიეტუვის რესპუბლიკის სეიმის თავმჯდომარესთან, სადაც საუბარი შეეხო საქართველოსა და ლიეტუვას შორის ორმხრივი ურთიერთობების განვითარებას და საქართველოს მიმართ ლიეტუვის მუდმივ მხარდაჭერას. სალომე ზურაბიშვილი ასევე შეხვდა მასპინძელი ქვეყნის პრეზიდენტსა და პრემიერ-მინისტრს. Imam urcat. Ola este mișcarea unui săcet care normaliză auzile pe liară. Acolo săcetul este democratul care întoarce pistoșa sebe. Cu atât niște candidate statusism au sub obiect. Imam drăguț. Radcma unde ne atașe gătirea unui zăze guap. Mișcarea unui xardăcere. Cu atât mai gopre biscan. Radcma unde arse bob. Tab colabe pe am zăze. Cât cu bie arse bob. Dar acolo sus cu atât niște candidate tânda capșe buc. Anam de plubaze. Asebe imam anti desalur ritoric a zăi normaliză. Perchep să am zăs. Cu zălian gulactili sau bari. Madgani cu. Cu atât niște cât cu dasmuli. Საქართველოსთან დაკავშირებით, უკრაინასთან მიმართებაში, საქართველოს მთავრობის პოზიციასთან, ხალხის დამოკიდებულებასთან დაკავშირებით, მე მჯერა რომ ეს ვიზიტი, ეს შეხვედრა განსაკუთრებით სეიმის თავმჯდომარესთან და შემადგენლობასთან
ერთი აგური იქნება ევროპის კენსტრაფის გზაზე. America și Ertebul Iștate, ex-prezident Manhattan, Snapit, Msadjulta, Didi, colegii, Gada, Scotila, Vitres, Bras, oficial, Urat, Auhanen, Donald Trump, Ikneba, America și istoria și Irvali, Copili, prezidentii Romosac, Gasa, Martleven, și Gasa, Nepcak, Mehaba, Urieta, Stegsmeit, Lisarce, Nebamde, Ornum, Sahio, Bistuist, Trump, Tank, Avširișe, Sahab, Dumili, Senat, Sot, Tanhis, Gada, Stavat, Copili, prezidentii Braldeba, Suar, Opsta, Sakmes, politic, Urat, motivire, Sutodeps. Finetii dreidan oficialurat NATO-s წევრი ქვეყანაა. Სწორედ დღეს გამართება დროშის აღმართვის ცერემონია. Ამის შემდეგ NATO-ს წევრი ქვეყნების საგარეო საქმეთა მინისტრები შეიკრიბებიან, სადაც წევრი ქვეყნის წარმომადგენლის სტატუსით იქნება წარმოდგენილი ფინეთის პირველი დიპლომატი. Რუსეთმა მიიღო მეტი NATO, განაცხადა Jens Stoltenbergმა მინისტერიალის დაწყებამდე ერთი დღით ადრე გამართულ ბრიფინგზე. Მან ასევე ისაუბრა უკრაინის მხარდაჭერის აუცილებლობაზე და ხაზგასმით აღნიშნა, რომ ამ დრომდე NATO-ს წევრ ქვეყნებს კიევისთვის 65 მილიარდი ევროს ღირებულების ლეტალური და არალეტალური იარაღი აქვს გადაცემული. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Კურიერი პირდაპირ ეთერში 10:00-ზე დაბრუნდება.